სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. 90-იანების სკოლის ბანკეტი. დაანებე ამ ტელევიზორს თავი ხო ხედავ დენი მაინც არა გვაქვს. როდის იყო ჩართული აღარ მივატრიალებ მაინც. იქი თქვილა მაინც. ვაიმე რა კაი ვქენით არა ბავშვების ბანკეტი ჩვენ სახლში რო გადავწყვიტეთ, ვასო რო გაგვეკეთებინა რა. აბა რა კაცო, აბა რა. სახლს მაინც რა ჯობია სახლს, მაგრამ სადაც მივედი დარბაზი მეთქი იქნება დაგვითმოთ მეთქი ყველგან მხედრიონის ისაა, რა ქვია. ხო, შტაბ-ბინა გახსნილი და სად წავიყვანდი? ასე მშვიდ მეცოდინება ჩემი ბავშვი მშვიდად არის და ხო და ჩვენ სახლში კაია რო გადავწყვიტეთ, უსაფრთხოდ მაინც იქნებიან. უსაფრთხოდ იქნება, მაგერ გუშინ გამოყო გენაცვალე ეგერ. ბესომ გამოყო ავტომატი, დააკაკანა, გააწითლა მთელი ეს ტრანსირები, მერე ეს მოვიდა ლადო, გადმოყო მუხა ისროლა, ეზოში არის ღრმული, რავი თავიდან მეგონა მეთქი რაღაც გასკდა მეთქი. ხო, ეგრა ხო, მაგრამ ნუ შედარებით უსაფრთხოდ მაინც იქნებიან. აღა იმათი შიშით აქ ვინ გაგვეკარება, მაგრამ მაინც კაია ასე თუ ისე ვამბობ, კი, კი. კაია ბავშვებს ბოლოს არის ბანკეტი რა კაია, საკია. აგე? ვაიმე შუქი მოვიდა. აი? რა ხდება ვასო ხო? მხედრიონელი ვარ, გიორგი. ხო. ჩვენი ციაკო ჩვენი კი. ხო. ხო. მაგან თქვა რომ თუო ციაკოს ბოლო ზარი არისო და ბანკეტი არისო, ნახევარი საათიო, პირობას გაძლევ რომ დენი იქნებოდა. აბა ბატონო. სიტყვის კაცია გეუბნები. მაგას და სანაცვლოდ რას შეპირდი ვასო? სანაცვლოდ მე ვიტყვი რომ შეგიძლიათ ციაკო ცოლად მოიყვანო მეთქი. იმიტომ რომ სხვა შანსი არ ანუ ნახევარ საათში დენში გავცვალეთ, მაგრამ ისევ მაგის ბედისთვის და ბედნიერებისთვის ვასო. ეგრეთ ამა რა მაგრამ ეხლა სიძე თუ არა ყავს მხედრიონელი ან სადმე ფორმირებაში გაერთვი, დაჭაგრული ხარ არა. მართალი ხარ, მაგრამ აი ხმაურია ბავშვები მოდიან მგონი. მესათლები ჩავაქროთ დენი. ჩავაქროთ. გილოცავთ, გილოცავთ ბავშვებო. გალამაზები ხართ, გილოცავთ გილოცავთ. აბა რა სახლში როგორ ბრძანდები? როგორ ბრძანდები? კარგად. აბა გილოცავ, აბა დაბრძანდი, დაბრძანდი. გადადი შენ გიორგი. შეხედეთ, მთლიანი პური ვიშოვე. აბა, აბა რა, რო უთხარი რომ მეთქი ბავშვის ბანკეტი რომ მთლიანი პური გავამატანე. აუ რა მაგარი ბანკეტი გვაქვს! ძალიან რომ მთლიანი პურები აღარ გაგიკვირდებათ. რატო ვითომ? ეგ რა არის? ეს რა ბანკეტია საერთოდაც? ისეთი დრო მოვა, ხალხი ბანკეტს კლუბებში გადაიხდის. საზღვარგარეთ. მე მithქვა. რა მეცოდება ეს ბიჭი? წიგნმა სულ გამოაშტერა ეს. არა და რა კაი ოჯახის შვილია სად მერე 200 რატო უწერდით? არა, თქვენი მხელა ამაგი გაქვთ ქალბატონო თამარ ამ ბავშვებზე რომ რა ვიცი, თქვენზე ცუდი ვინ რა უნდა თქვას. არავინ არ იტყვის, რა თქმა უნდა, ცუდს. რა კარგია რომ მოხვედით. არ მინდოდა, მართლა არ მინდოდა, მაგრამ ეს ჩემი ცეტიანაც 13 კლასელია და რო არ გამოვყოლოდი, მერე შეიძლება გათხოვდეს ქალბატონი და მზივარა. რა დროს გათხოვება ანა ჯერ, რა დროს? მეც მაგას ვეუბნები, მაგრამ ჯერ ლიცეუმი ან კოლეჯი რაღაცა ცხოვრება ნახე და მერე გათხოვებას დაფრინავს. სულ მოასწრებთ. აი რა აი ბექაც მოვიდა. გამოდი. რა? ვა, ციაკო. ა, ბექა. ვა, ცია. ვა, ბექა. ვა, ცი. ვა, ბექ. ვა, ც. ვა, ბ. ბანკეტი გაქვს? ხო. შენ? მეც ხო შენი კლასელი ვარ რა. ხო. სხვა? რავი, ღელავს ზღვა. შენ? მეც რავი. ლამაზად გამოიყურები. მადლობა. დედამ უთოდი გამისწორა თმა. მერე შუქი წავიდა და მაგიტო ავიწიე. ხო, ყური ცოტა დამწვარია, მაგრამ ძალიან გიხდება. ხო, ისე შენც თმაზე ძმრის სუნი აგდის, მაგრამ მაინც სიმპათიურად გამოიყურები. ხო, რა ვიცი. ხო. რა ვიცით? ხო. რა? არა, რა ვიცით? რა ვიცი? ხო, რა ვიცი. მე ვიცი. მაშინ ჩვენ ვიცით. ჩვენ? რა მაგარია. მოდი, ერთად ვთქვათ ჩვენ. კარგი? კარგი. მერე გადავიქნებ. ჩ ბ ენ. მოიხარი აქედან ის ერთს მოტეხავ, მაგას გამოათვლი აქ. ჩმორი თავი, ჩემი თავი მეზარი ვინ არის? დაჯექი რა, გაგიჟებულია მამაშენი რო გიყურებს. დაჯექი წესიერად. დაჯექი ბექაშვილო. ისა მუსიკა რატო არ არის? ისეთი მაგაცით. ბოდიში წეღან რაღაცაზე ჩავფიქრდი და ეს კასეტა გავაფუჭე ლენტი. მე გავაკეთებ. მიდი ბექა, შენ გააკეთე. რაღაც სია, მე გავაკეთებ. კარგი ბექა. როგორ გააკეთებს? ბექას ყველაფერი შეუძლია. ვა, ბექაც? ყველაფერი გამოგდის შენ? ხო, რავი. ხო. ანა, რა ხდება? რა ხდება რა? არ შეიძლება კლასელს ველაპარაკო? ასე არ უნდა ელაპარაკო, არ შეიძლება. როგორ? რავი, ანა, ბარემ მეგობრობის დღიური შეავსებინე ბექას. ვაიმე, ვითომ შენ არ გინდოდეს რომ შეავსებინო რა მეგობრობის დღიური? მე რომც მინდოდეს, მერე რა მოხდა? და მე რომ მინდოდეს რა მოხდა? რაზე ჩხუბობთ გოგოებო, რა გჭირთ? რა არის გოგო? რა არის ეხლა ამდენი ხანი გისმენ? რა დღეში ხარ? რა სულ გათხოვებაზე უნდა ფიქრობდე შენ? გაჩუმდი, გაჩუმდი. დაჯექი, შვილო, დაჯექი. არ ვიცი, საღამოს ჩაგიყვან და 10 ლიტრი წყალს ამოგატანინებ არტეზიული ჭიდან. ჭამე. სია, ვალსი ხო არ ვიცეკოთ? კი, ვიცეკოთ, ბექა. რომელ მუსიკაზე? ლედი გაგას და ბრედლი კუპერის შალოუ ჩავრთოთ. ეგ სიმღერა ჯერ არ დაწერილა და თუ გინდა 20-25 წლის მერე გავშალოთ ხელები. ხო. მე მთელი ცხოვრება დაგელოდები, ბექა. როგორ? შენც დამელოდები? მეც დაგელოდები. არ მომწონს ეს გეუნები, რაღაცა ცუდად ეკურკურება ჩემო გოგო, გადავაფშვინ თავზე რაღაცა წატურნი. აი დაწყნარდე. გამოათვი აქეთ. აუ მეგობრებო, მოდი მუსიკა ჩავრთოთ და ვიცეკოთ რა. აჰა. შეიძლება გეცეკო? არ ვიცი, მამას ვკითხავ და ვნახოთ. დედა. ხო დედა. მამა არ მელაპარაკება და კითხე რა შეიძლება იცეკოს თქო? მოიცე ერთი წუთით. ვასო, ციამ შეიძლება ვიცეკვო? ვის უნდა ეცეკოს? მოიცე ვკითხო, ვის უნდა ეცეკვოსო? არავის. ჩემთვის რომ ვიცეკო მარტო. მოიცე ვუქრა, ჩემთვის რომ ვიცეკვო მარტო. რა მუსიკაზე უნდა იცეკოს? მოიცე ერთი წუთით. რა მუსიკაზე უნდა იცეკვოსო? რავი დედა, რაც ჩართულია. აა ხო, რაც ჩართულია მართალია. რავი, რაც ჩართულიაო იმაზე რომ ვიცეკვო. ვის უნდა იცეკვოს, ვისთან ერთად ცეკვავს? მოიცე ეგ არ მიკითხავს, ვისთან ერთად უნდა იცეკვოსო? მარტო ჩემთვის ვიცეკვებ. მარტო შენთვის, მარტო ჩემთვის რომ ვიცეკვო. მარტო უნდა იცეკვოს? არა, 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 არა. ვაიმე, არაო. აუ, კარგი დედა, რა ერთხელ მაქვს ცხოვრებაში ბანკეტი და რატომ არ შეიძლება რომ ჩემს ბანკეტზე მე ვიცეკვო? ბავშვს აქვს ერთხელ ბანკეტი და რატო არ შეიძლება ერთხელ თავის ბანკეტზე იცეკვოს? იმიტომ არ შეიძლება და იმიტომ მორჩა всё არ იცეკოს დამთავრდა. ბიჭო, კაი ჯანდაბას იცეკოს ხო ჰა. აჰა, იცეკვოსო. აუ, აღარ მინდა, დამთავრდა მუსიკა. რა არის, რა ესე რა მუსიკა ეს არის, რა ჯაგაჯუგებია კაცო, რა არის? ყოველთვის მოესწრებით შვილო გათხოვებას რა, რანაირად იქცევით? ჩააბარეთ ლიცეუმებში, ცხოვრება ნახეთ თორე. გათხოვებით, ყველა გათხოვდებით და დათხოვდებით. შენ ძალიან ახარ რაც არ არის. სხვათა შორის დაგელაპარაკები. თათია მასწავლებელო, ერთი დაიმახსოვრეთ. დრო მოვა. დრო მოვა. პანდემიის გამო ხალხი ონლაინ ისწავლის და იმუშავებს. მე მithქვამს. მოიცა კაცო, ონლაინ რა არის? რა ონლაინ? ეგ არ ვიცი, მაგრამ აგერ მე და აგერ თქვენ. აუ, ამ წიგნებას რო გამოაშტერა ეს ბიჭი რა, დედა რა მეცოდება, არა და შენ ხედავ წესიერი ბიჭია, ნორმალური. მეც ვერ გადარჩენილი, წაკითხული რო არ მაქვს არაფერი. კიდე კაი, ვასო. სხვათა შორის წიგნები მომავალში აღარ იქნება. ისეთი დრო მოვა, აი ესე. ლეპტოპს გაშლი და ყველა ინფორმაცია იქ იქნება. მოიცა კაცო, რა წიგნები? აგერ მე და აგერ თუ. რა წიგნები არ იქნებაო, რა ლეპტოპი? რა ლეპტოპი რა არის? იცი რა არის, ამან რაც უჟასების ყურება დაიწყო, მაგის მერე აურია ცოტა. ეგ არის. კი, ეგ არის. ა? ვინ არის? მოდის, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა ჩემი გიორგი. მოვიდა. ჩემი სასიძო მოვიდა. ამრევი მოვიდა, ამრევი. ვაიშა. მოდი გიორგი, გენაცვალე. გაუმარჯოს, სიძეს გაუმარჯოს, სიძეს როგორ ახარ? სიძე არა. რა თბილად გვექცევა თამარ, რა თბილად გვექცევა. აშკარად დაგვიახლოვდა უკვე, რა შედარებაა, დამთბარია. ჩვენიანია თამარ. დამთბარი. ცია, შენთვის საჩუქარი მაქვს. ხელები გაწიე და არ მაინტერესებს. მე რა მომიტანე? დაეგდე. რაჯექი გოგო შენ მე. ცია, არა და მეთქი ჯინსის კურტკას ვაჩუქებთ ხო დო? ნახე რა ჯინსის კურტკა? ჯინსის კურტკა როგორ გაგიკვირდება. აი ეს ჯინსი შენი. ცია. მაინც არ მჭირდება. ცია. არ გამოგართმევ. არა, არ გამოვართმევ, არ მინდა, რაც მინდა გიორგისგან საჩუქარი. ცია, გამოვართვი ჯინსის კურტკაა. აუ მე მინდა. შენ დაჯექი გოგო მან. ეი, ვაფშე ახალი ჯინსის კურტკა ნახე, ჯერ კიდე თბილია, იმენა წეღან გავხადეთ იქ. ნახე რა მაგარია, პროსტა შეამოწმე იმენა. არ მინდა მეთქი გიორგი. ჯერ ვაფშე რა არისციას ბანკეტი რანაირად არის, მე იუპის წვენიც არა გაქვს და რანაირი ბანკეტია თო. ეხა მომისმინე ჩემო დახატულო, მე ეხა გავალ და ეხავე მოვალ, გაიგე, აქ დამელოდეთ. აქ იყავით ბიჭო, ეხავე მოვალ თორე თქვენი მე აი, ეს არ მინდა, მოდი წაიქრიე რა. გიორგი, ჩემო სიძე, შენ გენაცვალე. გელოდები. რა ლამაზად დახვრიტა, ჭერი ამას ვენაცვალე მე. რა ლამაზად დახვრიტა. ცია. ხო, ბექა. ლიმონადის დალევა მინდა და შეგიძლია ჭიქა რომ მომაწოდო? სუფთა ჭიქა აქ არ არის, ეხლავე მოგიტან. არა, იყოს, შენი ჭიქიდან დავლე. არა, ბექა, რას ამბობ? ჩემ ჭიქას ვერ გაკადრებ. არა, იყოს, შენი ჭიქიდან დავლე, თუ შეიძლება. არა, ძალიან გთხოვ, ბექა, მოგიტან ჭიქას. მეც გთხოვ, რომ შენი ჭიქა მომაწოდო. მე ვერ ამჯამდი, შენ ჯამე. არა. ვაიმე ბექა. ანუ ჩემი ნაპირალი არ გეზიზღება? ცია. ესე ჩვენი პირველი კოცნა. ჩვენი კოცნა? რა კოცნა, გოგო, რა კოცნა? დაეგდე აქ რა ხდება? რა დღეში ხარ? გოგო, თავი უნდა მომჭრა, ვერ გავიგე? აუ, მეგობრებო, კოკოჭამო, ჩავრთოთ და ვიცეკოთ რა, მას, ვიცეკოთ, რაღაცა გააკეთეთ, იმხიალურეთ, რა არის, რა ხდება, რანაირი ის არის ბანკეტი. ჩავრთო უკვე? ხო, ჩართე. ოიამე კოკო ჯამბო, ოიამე. რა არის ეხლა, რა დისკოტეკა და გარყვნილება მომიწყვეთ აქ, კაცო? როგორ შეიძლება? რას ახვევ ხელს, რას ახვევ? ეხლა ხელი რო გადახვიე ჩემ გოგოს, ცოლად არ უნდა მოიყვანო, კაცო? რა ცოლა, მეგობარია, კლასელია. რა მეგობარი? ვის დაუმტკიცო რომ ან სად არსებობს გოგოს და ბიჭის მეგობრობა, გაგიგიათ ხალხო? არა, სად არა, არ გაგონია. ხო, გადახვია ხელი. არ ვიცი, მე აქედან ბანკეტის მერე მივდივართ ბავშვის ბიუროში ხელი უნდა მოვაწერო. ნუ არა, მართლა. დაეგდე შენ რა, დაეგდე. დედა ირაკლიზე ეგ არ უნდა იფიქრო ეგ ირაკლიზე. ჩემი მეგობარია. რა მეგობარი, მეგობრობა არ არსებობს. ჭამე ეგ ნაპოლეონი, ფული მაქვს გადახდილი. კოკო ჯამბო გაგიკვირდათ, თათია მასწავლებელო, მაგრამ ერთი დაიმახსოვრეთ. ისეთი დრო მოვა, 25 წელი გავა და კლასის ბანკეტზე კიდევ კოკო ჯამბოზე იცეკვებს ხალხი. მე მithქვამს ეს და დაიმახსოვრეთ. გიორგი შვილო. ეგ რა არის, თათია მასწავლებელო, როგორც გაკვეთილზე არ მისმენთ, ეხლაც რომ აწყვეტინებთ, ეგ რა არის? ჩინეთი ისეთ პლატფორმას შექმნის, ისეთ სოციალურ ქსელს შექმნის, სადაც კოკო ჯამბო მონაგონი იქნება, ისეთი სიმღერები იქნება და ისეთ სისულელე ტრენდებზე და ჩელენჯებზე იცეკვებს ხალხი, რომ კოკო ჯამბო რა არის? მე მithქვამს. გიორგი შვილო, კიდე გეუბნები. ბანკეტის ფულის დადებას გერჩივნე ექიმთან წასულიყავი გამოკვლევებზე. პატრონი რო არ ყავს, ქალბატონო თამარ თორე. ბავშვი მძიმედ არის. მოდი გიორგი, მოდი. გენაცვალე, შენ გენაცვალე, იუპის წვენი. შენ გაიხარე ჩემო სიძე. დაისყიდა დალეთ, რასაც ვერ დალებთ, იმენა თავზე დაგასხამს უყველას, ბიჭო. აი, რა მაგარია გიორგი ძია, ეს საიდან მოიტანე? ჯექი გოგო შენმა ციე. პირველი შემნადალი იყო ეს. გადი გიორგი ხელებს ნუ მისვამს სახეზე. გოგო გაუღიმე. საიდან მოვიტანე და მაგული დეი დგას ბუტკა დავაყაჩაღი, მაგული დეიდა, კი, მერა ჩაუვარდი და იმის ბუტკა დავაყაჩაღი, საიდან მოვიტანდი ეხა აბა მაგული დეიდას ესე ცუდად რატომ მოექეცი? აა, შენ რო გული არ გეტკინო, ჩემო პატარა, მაშინ თხოვე და ისე მომცა რა და თუ სიმართლე გაინტერესებს, იმენა გადავატარე ფეხებთან ტაკ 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 ბოაზე ხარ და ამ და ეგრევე თვითონ გააკეთა. აი ბიჭია, კაი. აუ გოგოებო, ადექით ეხლა რომ ვიცეკვოთ რა, აი. ვიცეკვეთ. მართლა იცეკვეთ, კაცო, რა მოგივიდათ, რანაირები. მე ცოტა გავუწევ მუსიკას. ე, ჩემი ძმა, რა შვი? ეს გოგო ბიჭო მე მიყვარს და მე მომწონს და არ გაბედო და არ ეცეკვო, თორე სკოლასთან ერთად შენ იმენას სიცოცხლესაც დაასრულებ ბიჭო, ხო გაიგე? ბექა, გთხოვ, პასუხი არ გასცე, გთხოვ, გიწვევს. ცია მაცადე, მეც ჩემი თავმოყვარეობა მაქვს. რა არის ბიჭო, რა გაქვს? ბექა, გთხოვ. არა, რა გაქვს შენი? გთხოვ, არაფერი არ უთხრა, გთხოვ, ბექა. რა იყო ბიჭო, რამე გინდა? არა, გეკითხები, რამე გინდა მეთქი? არა. ხო და ეგრე. ეხა მე და ეს გოგო წავალ და ჩემი ბეტერით გავისეირნებთ რუსავე ფეხი გამოადგი გოგო. არ მინდა მე. წამო ერთი ორი გასროლინა წამოდი გოგო რა არ გინდა. წაყევი გოგო, წაყევი. დავაი, სასეირნო თუ მიდიხართ მეც წამოვალ. მან დაეგდე. ბექა, მე ბექა მიყვარს. დავაი გოგო, არა ის კიდე. წადით, გაერთეთ, გამოდი შენ აქ. აუ ცოტას და დავლეც. გამოდი აქ, გამოდი აქ ჯერ. დაწყნარდი შვილო, დაწყნარდი. აჰა. ჩაქრა შუქი ისე. ხედავ? ხედავ? რა სიტყვის კაცია გიორგი, ნახევარი საათით გამოუშვებდენსო და გამოუშვა კიდევაც. გავიდა ნახევარი საათი, წავიდა დედა. ასეთი სიძე აი ესეთი ბიჭი გვჭირდება სიძე. აბა რა. რა ლამაზად დამიხრიდა ჭერი ამას. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი, უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.